Unde vii tătăși, Elena Hoștari, asta ne-a dat, deci e naționalul modrobis, sa parlamentul si izme, ore nume tanda, majoritarul deputatovis candidat tan, fac Israion și Elena Mogesal Mebit, Italian Didima Globas, tu mrobis twist. Când am avut gândit sunt în acele suprabas, i-a avut să cumpăr magal tânăm de website, sunt să hari avut parțo să zică de obicei, și se tici nobel să chiar o găriți magalita trezgard, ori să stormeți lei să parlamentul arțione bicișem de cu pros, cu asta tosit, că gătiți nu să zică de obicei. Am avut rolul când arăt rost hari avut artist euri, da așa gădat cuite, tân să cu tari inițiativi, tam tuli arțione bicișe în șerte budit partia sratom, etiai naționalul modrauba trez. Albat, atât cu el ai tăb stăvii să amutana. Coi în perioada ce se tăcem tipu să am să cuștăvii cum ușaoba. Talem nișnu lovani. Ii coi reforme biscan cortele bămit. Coi la mi martule bit mi dioda. Da me ce se bămisat. Ceaușu ia sut cu atam procesi. Ce mi competenții să mi cheduit. Da vei gaudi tăi dacă ai buli. Euroatlanticul integrațit. Na toște eurocaușii integrațit. Și am decorat stormet el sruliat. Și gne bula da principul at amuvedi. Taurobidan. Gererti mi toroesi. Și eu tau să beli heduași, mit gomepși, o și eu tau să beli gundi, romelic modioda, dar mi-au răscut garda, mi s-a dat nici nu lovani, hop, auzi sa greba, ma s-a îndecrat, atât le bizgam la oba și irti poziții, dar nu curep cu rana și din are procese, dar nici nu lovani, nu condes, da pic rebis, da gaz rebis perioadii, dar și să vă mulțumesc. Ce s-a bat misat, ho, Ioanișvili, tot ce zic, o tau, dar am ochi de bule, bro, mi dau ce ni-l gau, ca roba și mare bune, brivia, e ca ați scotele bar. Am văzut că șem de ghicoi sunt hiteli romulșii, ca au acțele, șem tu principul, s-a ghicit NATO și euro, ca și integrații sistemă de mușaoba, dar schwab cu trida nu ure, pita se că se cu rana și mi-a remolit nepsta, dres zustat aseve, ca mutroi am gonia, dar ce s-a mai misat ca dot cu trova, au pasul his geblu, am procese, dar au ubrăl tam cu rebeli, ca mutroi am imaginea isrob, sa cartoloși, ca gen sardes politicuri procese, dar ce au brundet, țulile bebis, pozitivuri, țulile bebis pazași. Rațarii ertertii, tavarii, problema, dar ați plașit gonierul și aile pe șede și a uita anul țului. Talian, tul raion și hart, modit pirda pirtuat, ertiani, naționalul modrav, bistuis, vom avea o magalită bolori, sa parlamentul arce în nebie, ertertii cu alaze, sudi ședegi, anciuena, ertian, naționalul modrav, vom vaca și rarit cu ani strategia, rogura pire, mi-im hrot, am obceveli, vaca și da, am șept cu și partia mat, romusă, cu ani, dar mă adgă. Irul rec și sirtule are istorie, drat smizi de osam proces, și anul istro, vaca și are zalem, beuri și echitua, ce ni helis plebis perioadă, smartul obastan dacă au și rebit, e sarim tavari mumhibleli, ce am tu simt, dar mi-am imaginat că șekit hobi, legitimul șekit hobi, da, smad, dar asta tavari am șekit hobi, pasul hobi, gata, mi-am zis, jan sari politicuri arceoani, dar a vigați su arhopaze, da, puzne, bule arceoani, ce am mudmiva, to, rad, da, mu, gide, bule bivart, tit, mi-am scos la arceoneps, avat arept, vigați su arhopit, da, vigați gadarcevit, da, vigați aze negativuri, vigați protestis nișnat. Da, am hreiu da gușuia, are ertel, șeți nume, mă gonie, oreți tormet, ți-l arceone, bico, zustat, reacție. Ce ni helis plebi șestom ebzean, ce ni helis plebi gadaglaze, upro vidre magalitat bizneavani șulis heduis gaziare. Și să vă amisat, isru am uban și aris kithobi, da isru aris și să zlubaru am kithobi za gazce pasuhi aris toret, da li am nișnulovani, kneba ce am nișnulovani gamuzat, da an, ce an sari politicuri procesi, romulșit me minda, ceavertod, da și să vă amisat, am kithobi za pasuhi gauce. Tan legitimuri a beuri kit horomelicak amubanshi jgers gardami sa me pikro pro politikul proces shesla majoritarobis gzit ari zan story, imitor mehe, როგორც მეორე ნომერს ხო, anu parlamentში მოხვედრის პრობლემაზე არ არის აქ საუბარი, ხო, მაგრამ იმისთვის რომ ჩამოყალიბდა როგორც პოლიტიკოსი, მე მგონია რომ სწორედ უბანთან ცალკეული ადამიანების პრობლემებთან, სოციალურ პრობლემებთან და სხვადასხვა ტიპის პრობლემებთან მიბმული არჩევნები იქნება ჩემთვის. ახლახან დასახელდი თქვენ კანდიდატ, მაგრამ უკვე თუ გრძნობთ რომ აი უკვე მუშაობა ასე შევიდა იმ ფაზაში რომ თქვენ უკვე Bunebrie, da, ca zalian gans hoibule, irti, iar odisa ce în cabinetii, da, na televizor, da, nu cure proces, politicul proces, andra, ca sa etnobi distanții, da, meure, ca sa adamie, pe șendi, ha ședi, ha rușolo, contact, ci da, mușolo, contact, și ați debi, zalian realur, zime, tkivne, probleme, stromul, zice, absolut, rot, schwa, kadmo sahedin, schwa tipis, kadat scotile beps, edzeps, ai, istorie de sușolo, contact, iar ei,
ამნიშვნელოვანი, რატომაც მე გადავწყვიტე სწორედ მაჟორიტარობის გზით წასვლა. აქ არის როგორც მთლიანობაში ქვეყნისთვის რაც არის გამოწვევა, ხო, ეკონომიკური განვითარება, ბიზნესის ხელშეწყობა, სამუშაო ადგილების შექმნა, სოციალური პრობლემების გადაჭრა, ასევე არის მთელი რიგი ლოკალური პრობლემები, რაც უშუალოდ ვაკის უბანს ეხება და მე უკვე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული. Პირველ რიგში საერთო პრობლემა არის ბუნებრივია სამუშაო ადგილების შექმნა და აქ მთავარი პასუხი არის ბიზნესისთვის თავისუფალი გარემოს შექმნა, როდესაც ბიზნესი გრძნობს დაცულად თავს და ჩემთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ აი 8-9 წლის განმავლობაში ჩვენ შევძელით ძალიან სერიოზული ეკონომიკური წინსვლა, ინფრასტრუქტურული განვითარება და ასე შემდეგ, ჩვენ ვერ შეუქმენით ბიზნეს განცდა, რომ მათი კერძო საკუთრება არის ხელშეუხებელი, ვერ შეუქმენით განცდა, რომ სახელმწიფო არ არის მათთვის საფრთხე და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა და შეცდომა, რაც ჩვენ პერიოდში იყო მართლობის დროს და სწორედ კერძო საკუთრებისთვის გარანტიების შექმნა ბიზნესისთვის თავისუფალი გარემოს შექმნა იქნება უმნიშვნელოვანესი პასუხი. არა მხოლოდ ცალკე ბიზნეს ინტერესებზე, არამედ ეს არის სოციალური გამოწვევების პასუხი, იმიტომ რომ ყველაზე მყარი სოციალური განვითარების გარანტი არის ის, როდესაც ჩვენ გაქვს სამუშაო ადგილი. სამუშაო ადგილს ქმნის სწორედ მცირე საშუალო და ზოგადად ბიზნესი. ამიტომ ეს არის საერთო ქვეყნის გამოწვევა და მათ შორის თქვა ვაკეშიც ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბუნებრივია სოციალური გამოწვევები გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოციალური პოლიტიკა იყოს არაპოპულისტური, არამედ გამიზნული უშუალოდ იმ ადამიანებზე, რომელთაც უჭირს და რესურსები იყოს ძალიან რაციონალურად გადანაწილებული, მიმართული გაჭირვებულ ადამიანებზე და არა უბრალოდ გაფლაგული. გარდა ამისა, მე მიმაჩნია, რომ სასამართლო რეფორმა არის ის ფუნდამენტი, რომელიც მათ შორის ეკონომიკაზე იქონიებს ძალიან დიდ გავლენას, იმიტომ რომ სასამართლო ეს არის ზოგადად გარანტია ადამიანის დაცულობის სახელმწიფოსგან, გარანტია იმისა, რომ სახელმწიფოსთან ისევ არიგზნობს თავს უსუსურად, რაც ასევე ჩვენი გამოწვევა იყო იმ 8-9 წლის განმავლობაში. ზუსტად ამაზე მინდოდა მეკითხა და ბარემ კითხავთ მაშინ. Თქვენ თვითონვე ჩამოთვალეთ ის საკითხები, რომელზეც მე მინდოდა ყურადღების გამახვინება, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას აქვს მემკვიდრეობა, როგორც კარგი, ასევე ცუდი და თქვენ ჩამოთვალეთ ის ძირითადი მიმართულებები იქნებოდა ეს საკუთრების უფლება ბიზნესთან დაკავშირებული, თუ ასე ვთქვა, ზოგიერთი ადამიანის შეგრძნება, რომ უმწეო შესაძლოა ყოფილიყო ერთ ძლიერ სახელმწიფო აპარატის წინაშე, რომელიც იყო მართლაც მძლავრი და ძლიერი და შესაძლოა ადამიანს პრობლემა ქონოდა სამართალი ეპოვა, როდესაც დადგებოდა ერთი ინდივიდი ამ სახელმწიფო მანქანის წინაშე. როგორ დაარწმუნებთ თქვენ ამ ადამიანებს იგივე მაგრთულ რაიონში, რომელზეც ვსაუბრობთ, ვაკეში, რომ თქვენ, რომელიც ასევე წარმოადგენთ წინახელისუფლებას, მართალია სხვა მიმართულებით, მაგრამ მაინც რომ აი თუ ნაციონალურ მოძრაობა დაბრუნდება ხელისუფლებაში, ან ელენე ხოშტარია წარმოადგენს ამ რაიონს პარლამენტში, გარანტიას როგორ მისცემთ, რომ არ განმეორდება დავშვეთ იგივე შეცდომები, ან გადაფასება მოხდა თუ არა ყველაფერს და მზად ხართ თუ არა, რომ სხვა ტიპის სახელმწიფო აშენოთ. შესაძლოა ეს რო ფართო გამონათქვამი იყოს სხვა ტიპის, მაგრამ ამ პრობლემების მიმართულებით გულისხმობ, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. პირველ რიგში ძალიან კარგად უნდა გესმოდეს, როდესაც სამართალზე ვლაპარაკობთ, ის კონტექსტი, სადაც რომელშიც ჩვენ მივედით იგივე ვარდების რევოლუციამდე, ხო? ვარდების რევოლუციის დროს სამართალი საერთოდ როგორც ცნება არ არსებობდა, ხო? ანუ სახელმწიფო იყო სრულიად მოშლილი და დაწყებული, თქვა, ციხე იქნებოდა კრიმინალი, თქვა, თუ პოლიცია, ეს იყო ერთი დიდი საფრთხე ადამიანის, არა მხოლოდ ეკონომიკური განვითარების, ადამიანის ღირსებისთვის, სამართლიანობის და ასე შემდეგ. და ამ პერიოდში იყო სწორედ ეს გამოწვევა, რომ შექმნილი იყო სახელმწიფოს ფუნდამენტი, გათავისუფლებული იყო ეს ესეთი კიბოსნაირი დაავადებისგან, რაც იყო კორუფცია. და ეს გამოწვევა, ამ გამოწვევას მაშინ ძალიან ეფექტურად უპასუხა იმ ხელისუფლებამ, რომელსაც მე წარმოვადგენდი. მათ შორის გარდა იმისა, რომ შექმნა სახელმწიფოს ფუნდამენტი, იგივე სასამართლოში აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, პოლიცია, ხო, საპატრულო პოლიციის რეფორმა და ასე შემდეგ, ასევე შეიქმნა ძალიან ეფექტური ეკონომიკური მოდელი, რაც იყო ნაკლები სახელმწიფო, უფრო პატარა ბიუროკრატია და გათავისუფლება ბიზნესის სახელმწიფო სიმძიმისგან, რეგულაციებისგან, კორუფციული რეგულაციებისგან და ასე შემდეგ, რამაც მოიტანა ის, რომ ჩვენ შევქმნით ერთის მხრივ ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, მეორე მხრივ ქონდა ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა, რასაც გრძნობდა აბსოლუტურად ყველა მოქალაქე. შემდეგი ეტაპი, ეს იყო, რაც ჩვენ ვერ მოახერხეთ მაშინ, ჩემი აზრით, ეს იყო ლიბერალიზაცია ძალიან ბევრი მიმართულებით. მას შემდეგ, რაც ბიზნესმა ისწავლა კრიმინალური გზისგან ბიზნესის კეთებით გადავიდა გადასახადა
de bici gădăxtăze. Iți aula, care cu ulița este bici dat sau canon este dat sau auzile beli, obune brivia, liberalizarea, da mă cîte puteți găve criminal tam dolar. Hagat să moment ce este amut să ne coșesrule bol, auzile beli, o liberalizarea am imartule bici. Este șanse când am chelii suplimente roșiatis. Mă vedem asta când am gamza de boli, infrastructură de dat de boli, rogut scrit harita, să chemți puteți efectori institute bici, da am tare boli. Chvela naierișe să zleu la car, șuide mage boli bugetit da, să chem de chvela naierișe să zleu bară. Stori des liberalizarea moștina. Samțuharul de sar moștă de ce în dreavandel programași, stori des mimartule bebiaris, hazgasmuli, gerete ce în zalari, stori dam șest noi gazrebași, ertiscru ce în zalari, mașu ce în ert haluca, gagui că tebia, dar ar debi revoluție și de ce au cumenit sa hemțipo, meure ce în zalari, si mașu ce în caviazret, raver mova stari, draga va cate tara storat, dar mesa mei mașiro, dreavandel ce în programași, accente mei ar istori da am sa che trebzera ce în mașin, ver mova herhet, ertiti piruli, raci kneba, si kneba, amnistireba, economicuri amnistia, e sikneba na hor milion la ram de danașauze economicuri decriminalizația danașaulis, e sikneba gada saha de bizdaceva, e sikneba sa samartlo sistemis fundamentului de radicaluri tsulileba, ara cosmeticuri arme radicaluri tsulileba, nu hvela am imartulebit, dar ați întavari ierte tu umnișnualuan e sikzaunili rațari, una dam tarde șurizie bis ciclit si arul iam cu ecanași, ara vitașem tchovași, ce ani helis plebis bași moslom da ihos, ara imaze orientire buliro, trebuie să intragați sa așa, ima da utrot putul, ara met orientire bulit ins Slaze, stori din competenții, romel ce n-are ertel gamu guiulenie. Culeve, strom, șem, hedu, tu ken, accente, harom, hedu, spleva și moslui, șem, tu ești, ram, de realist, uria, tu ken, șansi, tu ken, hedu, sa zoga de obrui, azris, culeve, și rom, miclebs, magalitat, hedu, splebis, sa hedu, spleva, partis, harda, ce era, tunța, pirda, pir proporțiula, dar ai sa heba, ertianii naționalului, modrobis, rating, zero, ment, ca izarda, tunța, ara imdena, dram, de nadat, ciclo, Hai să plebis rating, ma da veli, ihteba upro diferențiile, bun, ma gata ce mă uita, halim motamașe, pa da burtula de sahit, romusul zucue, cerchi de arar se bulian, șeclis proces și copii partis, pirobe, și ucue, conda, s-a cnat solidurim, hardacera, ar se băben sua, ședare bit, dacă le-am hardat ce risc conem, agrem motamașe, bine, musul a se vește sa zloa, condet, srdis potențial, da, aris, a se vede digi cupi, mium hrobeli, am un pcevlis. Acra șansa, bine, că tu ai azrita, rogorunda gazardot, am droșim hardat ce rim de natrom. Pirul Rikshi, Isro, am chelit să plec, dacă arga, o să chelui în dobă, mi-am gândit, am azi aravina arga, am atop, se mi-a rulat rulie, dat se muli, matim harda ce rade, am bune breve, sa isa heba, o la coleva și de zogad, dat se gandro bași, sa zogad de bași, am asta nave, teli mati politica, romeli cihom, teli am otkrit ga umbaș, mi martuli, ara cu erlist cu atât cinț ace o zarbe, naționaluri, mozrobi, gakroba, zai, dresat, trebuie de examenul, bici din aivanișul, se sar Isro, naționaluri, mozroba, ara se bops, veriar se bops, gakreba da se șemdec, mași rodesat, icve paralelurat la paracopsi mezoro, saptre am naționalul mozrobis, moslus, anu, mi-u hedot, aia miza mi martuli, dacă are bisa politicuri de unii, pida pe rizala do bisa, ho, pida pe retirșit, ho, raiert hâlgui na hausa, pozitiv rizalis mi mart, rizala do ba, mi-u hedot, aia am teli mancanis, ho, ni partii stina am dec, mo martuisa, partia aratu ară, gakra aratu ară, da sus dar amet man mu aher khatam zlavri ganakhleba am zlavri akhali energiis miqeba svada sva mimartulebit da es ari is sapudzveli romelis chven dges chven vart faktiurat qvelaze zlieri opozitsiuri partia da vart ertaderti vins konkurentsias utsevs am sakhelisuflebo kartul otsnebas shesabamisat chven guak zalyan seriozuli shansebi amastano chven zan kargat gvesmis ro ai tu cinas archeno protsesi ikneba mshvidi da ikneba tanabari concurenții să șoaleba, dar am hrărat cum am dat rusta ui ori să acme de sa Constituție, sa samartul sa acme, adică adam tcueti, tu ce am ucnevit șuit politicul proces și naționalul mozroba să ax udavot cu alăză de idei resursiri, mă uipa o să zogă doibis mandat. Tu ce rusta ui ori să acme, Cerchi de pet că bad sa și și ea. Sore din mitoare. Sis ra mohteva. În principiu și ei sunt am pildat pe ricogat scade buli. Bine, am ieșit m-am hridan, am arătat copsul rusta ui ori, o cortele arhidan. Chadia, misi șișie, misi roaim, ca o trebuie politicuri în dobis pirobe și rustavele și arse boba mas, cum nis problema, se mi toro. Mă întorc la management și șețul ăsta are în hrobă. Nu, ta vi stau absurd, iar o erti, a tal că are bulim o cala că e sau bros management, una și șețul ăsta rustavele și toar și șețul ăsta să ai tot am detalii pe sau bros. Ei stau, stau, dar asta garantia ronda e os management, ei stau, stau, ucva mi goaniște nevstu rauden, tu situația și mi-o copie bitroiset, struliat morguiul, democratiul, procesul cu ernis.
არის ქვეყნის მართვის, თუმცა ფაქტი არის ის, რომ ის ზუსტად იმ ფონზე, რომ მათი ნდობა არის ძალიან დავარდნილი და უპრეცედენტო დაბალი, ბიზანაშვილი ცდილობს, მას ეშინია თავისუფალი მშვიდობიანი კონკურენტული არჩევნების და ის ცდილობს ხელისუფლების მანიპულირებით, სასამართლოს მანიპულირებით, საკონსტიტუციო, საქალაქო სასამართლოს, მედიის ჩახშობით, აი ამ გზით მოიგოს არჩევნები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას ეს ამის საშუალება არ მიეცეს, ჩვენ ეს ერთხელ მოახერხეთ საზოგადოებამ, საერთაშორისო თანამეგობრობამ დეკემბერში, რომ მაშინ გაჩერდა პროცესი. Დღეს მან ისევ დაიწყო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ მოახერხეთ მშვიდობიანად არჩევნების პროცესი წარმართოს. Თქვენ ახსენეთ ბიძინა ივანიშვილის სიტყვები იმასთან დაკავშირებით, რომ თან საფრთხე შეიძლება წარმოადგენდეს თქვენი პარტია და თან მან ასევე თქვა, რომ შესაძლოა ბარიერის გადალახვაც გაგიჭირდეთ. ის გამოჩნდა ამ კამპანიაში აქტიურად ბოლო პერიოდში. Და როგორც ჩანს, ზოგადად ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი გზავნილი თავისი ამომრჩევლის მობილიზებისთვის არის ის, რომ მოდით არჩევნებზე, იმიტომ რომ არსებობს საფრთხე. პირველ რიგში წამოვიდა ეს ხელისუფლების, ბევრის აზრით ხელისუფლების უკანდგომი ადამიანისგან, ბიძინა ივანიშვილისგან, რომ არსებობს საფრთხე, რომ შეტრიალდა სიტუაცია და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდეს ხელისუფლებაში. იმ ფონზე, რაც თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეულწილად კარგავენ მხარდაჭერას, ეს არის ერთ-ერთი გზავნილი, რომ მობილიზება გაუკეთონ ამომრჩეველს ამ შემთხვევაში. ამიტომ ახსენეთ თქვენი სტრატეგია მიუმხრობელ ამომრჩეველთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ გყავთ ბაზა, რომელიც მოდის არჩევნებზე და სტაბილურად აძლევს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ხმას, თუმცა ამ პირობებს, როდესაც ასეთ მობილიზებას ცდილობს ხელისუფლება, რა არის თქვენი პასუხი, ასე ვთქვათ, როგორი ტიპის ამომრჩეველზე და როგორ აპირებთ მუშაობას, რომ ეს თქვენი ბაზა უფრო გაიზარდეს? პირობებში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც შეეხება მათ სტრატეგიას, ერთი მომენტი გამოჩნდა კიდე ბიძინა ივანიშვილის ამ ხელისუფლების დამოკიდებულებაში, ისინი პირდაპირ ეჩხუბებიან ამომრჩეველს. ანუ ამომრჩეველი, როცა ჩვენ მოვიგეთ ორი ეს არჩევნები ახლა მასში სამეგრელოში და გურიაში, პირდაპირ გაბრაზდა ბიძინა ივანიშვილი და ამომრჩეველს ეუბნება, რომ ესეთი მცდარი გადაწყვეტილება როგორ მიიღეთ. ესეც მეტყველებს პრობლემაზე, თუ რამდენად არასწორად არის ზოგადად პოლიტიკური პროცესი, როდესაც არა დამკვეთი არის, არა საზოგადოება მისი აზრით, არამედ თვითონ არის დამკვეთი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს პოლიტიკური პროცესი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ის, რომ ჩვენი საარჩევნო პროგრამა, პროცესი იყოს არა ნეგატიური. Da, ჩვენ ძალიან გვინდა ლაპარაკი არა მარტო იმაზე, რაც გაფუჭდა, იმიტომ რომ ძალიან ზედაპირზეთებს, ხო, ანუ რა პრობლემებია ქვეყანაში, არამედ მოგვეცეს მშვიდობიან გარემოში იმის საშუალება, რომ საზოგადოება დავარწმუნოთ კონკრეტულ გამოსავალში ყველა იმ კონკრეტული პრობლემის, რომელიც არსებობს. ეს არის გაბერილი ბიუროკრატია, რომლის ხარჯები შეგვიძლია მიმართოთ გაჭირვებულ ადამიანებზე მათი სოციალური პრობლემის მოგვარებაზე. ეს არის ეკონომიკური ძალიან ეფექტური მოდელის შექმნა, რომელსაც ბიზნესს აქვს თავისუფალი საშუალება განვითარების. ეს არის სასამართლო რეფორმა, ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის განათლების სისტემის რეფორმა, ესეც ის საკითხია, რომელიც ნაწილობრივ ჩვენ შევძელი წინა პერიოდში, მაგრამ ჩვენ დავაკელით რესურსი განათლების ხარისხენ თანამედროვე განათლების სისტემის შექმნაზე. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ არა ნეგატიური კამპანია ვაწარმოოთ, რაც მუდმივად ხდებოდა ამ ქვეყანაში, არამედ საზოგადოება დავარწმუნოთ იმ კონკრეტულ გამოსავალში, თუ როგორ უნდა გამოუძრეთ აი ამ რთული ვითარებიდან და როგორ უნდა გადაიჭრას მათი პრობლემები და არ ვეძებოთ უბრალოდ დამნაშავე ვინ არის ამ პროცესში. და ბოლოს კითხავთ რამდენად ელით, რომ შეიძლება იყოს მშვიდობიანი კამპანია, სადაც ყველა შეძლებს ასე საკუთარი გეგმების წარდგენას. იმიტომ რომ ახსენეთ რუსთავი ორი საქმე, ახსენეთ კორცხელის ინციდენტიც, ეს იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ იქ მე მგონი თვითონ ნაციონალური მოძრაობის და გასაკვირად გაიმარჯვა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ და არა მხოლოდ იქ. 4 ადგილას დააყენეს კანდიდატი და 2 ადგილას გაიმარჯვა. მე მგონი უფრო მოულოდნელი გურიის შემთხვევაში იყო. ამ ყველაფრის ფონზე, როცა ასეთ შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვან არჩევნებზე, შუალედურ არჩევნებზე, რომლის შესახებაც წლების წინ ადამიანები მე მგონი საერთოდ ვერ იგებდნენ, ჟურნალისტებსაც შეიძლება გამოგვჩენოდა და ზოგჯერ ასეთი ინციდენტი მოხდა, რამდენად ელით, რომ ეს მშვიდად მიტანის საშუალება ექნებათ პარტიებს თავის გზავნილების. Ну, ბუნებრივია ხელისუფლება და ეს სწორედ მის სისუსტეზე მეტყველებს, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ დარჩა არც ერთი რესურსი იმისა, რომ მოიგოს კონკურენტულ გარემოში არჩევნები და სწორედ ამიტომ ის გადასულია პირდაპირ ძალადობაზე, პირდაპირ ეთერში ძალადობაზე, ის გადასულია მედიის ჩახშობაზე, ის გადასულია სასამართლოს მოგრეხვაზე, იმიტომ რომ ლეგიტიმური გზით მათ ესმით, რომ ისინი არჩევნებს ვერ მოიგებენ, იმიტომ რომ მათ არ აქვთ პასუხი არც ერთ კითხვაზე, ვთქვათ, ის რაც აწუხებს რეალურად მოსახლეობას. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენი ამოცანა უნდა იყოს და ჩვენ ეს არაერთხელ მოგვიხერხებიან, ჩვენ
ჩვენი ამოცანა იყოს, რომ არ შევყვეთ აი ამ არალეგიტიმურ, არაკონსტიტუციურ, არასამართლებრივ, არამშვიდობიან პროცესში ხელისუფლებას. ჩვენ ნახეთ იგივე კორცხელში იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლებამ პირდაპირ გამოუშვა მოძალადეები ადამიანების წინააღმდეგ, ჩვენი პარტიის არც ერთი წარმომადგენელი არ შეყვა ამ აგრესიას, პირიქით ჩვენი გზავნილი იყო სიმშვიდე, არა უყვეთ ამ ძალადობას და ასე შემდეგ. Ზუსტად იგივე იყო რუსთავი არის შემთხვევაში, ჩვენ ვიყავით ძალიან მტკიცე, როგორც საზოგადოების წარმომადგენლები, იგივე თქვა პარტიაც ხელისუფლებას ცდილობდა რაღაცა პროვოკაცია დაერქვა, თქვა საზოგადოების მხრიდან აი ამ პროტესტს, რომელიც მაშინ არსებობდა, ეს არაფერი მათ არ გამოვიდათ. საკონსტიტუციო სასამართლოს გზით, სამართლებრივი გზით ჩვენ მოახერხეთ და საერთაშორისო თანამეგობრობის გზით ჩვენ მოახერხეთ მათი გაჩერება. Ზუსტად ესე ჩვენი ამოცანა არის, სამწუხაროდ ხელისუფლებას ამის პასუხისგებლობა არ გააჩნია, მაგრამ ჩვენ უნდა გვეყოს იმის პასუხისგებლობა, რომ არ მივცეთ ხელისუფლებას საშუალება, რომ გაიყვანოს ლეგიტიმური მშვიდობიანი გზიდან ეს საარჩევნო პროცესი და მე დარწმუნებული რომ ჩვენ ამას მოახერხებთ. დიდი მადლობა ელენეს სტუმრობისთვის. Მადლობა მაყურებელს. Დღეისთვის თეორემა ამით დასრულებულია. Ჩვენ ორ შაბათს დაბრუნდებით ეთერში.